უფალო, შეგთხოვ დალოცე, უნეტარესი ილია. უფალთან შუამდგომელი უფლის მორჩილი შვილია. მრავალი ბერ-მონაზონი მისივე გამოზრდილია, ქადაგებების მოსმენა უწმინდესი სატკბილია. მრავალი სალოცი ხატი მისივე დაწერილია, უფალო, შეგთხოვ დალოცე, უნეტარესი ილია. თაობები რომ ლოცულობს დღემდე მის მოტანილია. მრავლად მონათლა ქართველთა ერში დიდი და ჩვილია. ტაძრად მრავალი გალობა მისივე შესწავლილია. პატრიარქს უთქვამს მრავალჯერ საქართველო რომ თბილია. უფალო, შეგთხოვ დალოცე, უნეტარესი ილია. მისი ნაფიქრი, ნათქვამი სიბრძნითა გაჟღენთილია. ჩვენზე ნანთები, სანთლები ტაძრებში დაღვენთილია, უნეტარესი სამოსი მუხლ ჩოქვით სულ დასვრილია. ტაძრებში მისი ბილიკი ნატერფალ დატკეპნილია. უფალო, შეგთხოვ დალოცე, უნეტარესი ილია. უწმინდესისა კურთხევით ტაძრები აღდგენილია, უწინ ნაყარი ნაგავი ტაძრიდან გატანილია, მრავალ წელს ჩვევა ტაძრისა ილიას დადგენილია, პირველად თავად იხრის ქედს უფლის მორჩილი შვილია. უფალო, შეგთხოვ დალოცე, უნეტარესი ილია. ამბობს რომ საქართველოა ღვთისმშობლის წილხვედრილია. პატრიარქს თვალები მუდმივად აქვს დაცრემლილია, ვისაც არ ასწამს მაცხოვრის მისი გზა მოკვეთილია, ვინც შეუდგება ამ გზასა მარად ჟამს დალოცვილია. უფალო, შეგთხოვ დალოცე, უნეტარესი ილია. ქართველთა მძიმე ცოდვების მზიდი არს ვითმარხილია, კაცი თუ ცოდვას არ ნანობს საბრალოდ დავარდნილია. სანთელი ლოცვის გარეშე მხოლოდ ალი და ცვილია. ზეთი გვცხო შვიდჯერ ნალოცი, ყველა გზა ღმერთით გვივლია. უფალო, შეგთხოვ დალოცვე, უნეტარესი ილია. ქრისტეს ნაკურთხი ჩვენ გვარგებს ალალი პურ მარილია, რწმენდით მიიღე სიმწარე კენწეროში რომ ტკბილია, მარად ჟამს ასე გვარიგებს უნეტარესი ილია. რწმენით მიიღე არსობის პური გამხმარიც რბილია. უფალო, შეგთხოვ დალოცე, უნეტარესი ილია. კაცი ადამიანი მრავალგზის გამოვლილია, მტერს ვინც აჰყვარობს ვაჟკაცი ცხოვრებით გაბედილია, ვინც ათი მცნებით არ ცხოვრობს ცხოვრებით გარეცხილია, ვინც ცოლს გააგდებს უმიზნოდ ცხოვრებით ის გარყვნილია. უფალო, შეგთხოვ დალოცე, უნეტარესი ილია. უწმინდესი რომ ქადაგებს გზა ღვთისკენ მუდამ ხსნილია, რწმენით როდესაც არ მივდებთ გზა ღვთისკენ დაგრეხილია. ზეთი სხილისხე ედემში ჩვენთვის დღეს მოტეხილია. უფალო, შეგთხოვ დალოცე, უნეტარესი ილია. კაცი რომ უფალის ქმნილია, პური არსობის ნაბოძი უფლის ხელიდან ფქვილია, ცოდვილ ღრეობამ უგვანომ მწარედ მოკვეთა კმილია. უფალო, შეგთხოვ დალოცე, უნეტარესი ილია. ემიგრანტ შვილებს სულ ლოცავს, შვილი თუ შვილიშვილია, პატიმრებს უფალს ავედრებს, მიტომ არ შვიდი ძილია. ბიბლიის კითხვას სულ გვირჩევს უნეტარესი ილია, სულ შთა გვაგონებს რომ კაცი ნაკითხი არის ზრდილია. უფალო, შეგთხოვ დალოცე, უნეტარესი ილია. გზას გვიმთლიანებს ლოცვებით, რომელიც ჩახერგილია, გულს გვიმთლიანებს ლოცვებით, რომელიც გახეთქილია, ძალა ვიგრძენი მკლავებში უნეტარესო ილია. ეს ლექსი ერთი ცოდვილი პატიმრის დაწერილია.